პირდაპირ ეთერში გია ცაგარეიშვილი შემოგვირთება, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ მათ შორის ამ კვლევაზე და მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე. Რა თქმა უნდა, რაც მოძრაობაში შექმნილ რეალობაზე. Გამარჯობებით, მადლობა. Გამარჯობა დედაბალობა მოწმობისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. ლოდით ამ თემიდან არ ვიპასუხა ქალბატონმა ეკამთან, რაც თავი ორი დღეა იმეც ზემალება. არ ვიცი რომ გიპასუხეთ. Არა, საინტერესოა მართლა. ჩვენ რა საზოგადოებას უნდა უპასუხოს, როგორ ხდება ეს? მე ვარაუდობ ეჭვი. დასავლეთში ამჩნევენ საქართველოს პოპულარული ახლა დასაბუთებული ეჭვის გამოთქმა. Შემიძლიათ ვარაუდოს რომ ვცარი. რა ახლა ჩვენ ეთერს უყურებს შეგნებულად და ამდენი რაკიდან რა თქმა უნდა ეს თქვენ სარს არ უპასუხებდა დარწმუნებული ვარ. აი როგორ ხდება რომ გამჭვირვალობის სათაო ოფისში ძალიან კარგად ხდებიან ქვეყნის წარმატებაში. Ну, ეს ორგანიზაცია აკეთებს იმას, რაც კარგად გამოსდის საქართველოს სახელის გატეხვა ქვეყნის შიგნით და მისმარგლებს გარეთ. სხვა ეგრეთ წოდებულ გავლენიან ორგანიზაციებთან ერთად გახსოვთ ხო? ისინი თავის თავს გავლენიან ორგანიზაციებს უწოდებენ, რაც საერთოდ გაუგონარი ამბავია. Da, ქვეყანაში გვაქვს ერთგვარი ჩაკეტილი რაღაცა წრე ეგრეთ წოდებული გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციების, სადაც ხვის ვერ შეყავს ვერავინ და ვერაფერი. Და ვერც მათი გამჭვირვალეობა ვერ დაინახა და ვერ შეამჩნია ვერავინ და ისინი გამალებულად, რა თქმა უნდა, ყველა საშუალების გამოყენებით სახელს უტახენ ქვეყანას. საბოლოო ჯამში საკუთარ რეპუტაციას, ინტერესო ძალიან მოკლედ თავის რეპუტაციაზე მე რაღაცა ფიქრობ რომ დიდათ არ დარდობენ, მაგრამ იმას კი კარგად აკეთებენ, რაც არის მათი დღის წესრიგი. Და რა არის მათი დღის წესრიგი? მათი დღის წესრიგი რა თქმა უნდა არის ცვლილებები ამ ქვეყანაში, ყველა საშუალების გამოყენებით გაგახსენებთ რომ იგი გიგაური ხვები აბძანდნენ ტრიბუნაზე ერთ-ერთი მიტინგის დროს რუსთავის გამზირზე და ტექნიკური მთავრობის შექმნას დაანონსეს თქვენ ხوار და გავუწყდათ მე ძალიან კარგად მახსოვს და საავადოთ იქ მინისტრ პორტფელებს გქონდათ განანაწილებული აქამდეც კი მივიდა საქმე და აქ საერთოდ საოცარ რამეს შევეფეთეთ ანუ ამ ორგანიზაციის დედა ორგანიზაცია დამფუძნებელი ორგანიზაცია შეერთებულ შტატებში აქვეყნებს ერთ კვლევას და მისი შვილობილი ორგანიზაცია საერთოდ შორის გამჭვირვალეობა საქართველოს ამ კვლევას ამახინჯებს თავისებურ ინტერპრეტაციას უკეთებს რომ ანუ ნახეთ ასე მიაწვდეს ხოლმე მოდით ვისაუბროთ ამ ეს ხო პირველად არ ხდება ამ არგუმენტებზე რაც აქ საერთოდ შორის გამჭვირვალეობა საქართველოს ისინი ამბობენ რომ საქართველოში არის კლეპტოკრატია რომ სინამდვილეში ის პროგრესი რაც არის განპირობებულია იმით რომ აი მაგალითად პოლიციელი არიღებს ქთავს მაგრამ ქთამებს და დიდ ქთამს იღებენ მაღალ ეშელონებში ეს არის მათი მთავარი არგუმენტი. კი ბატონო, გაგცეთ რა პასუხს ამაზე. საოცარი არგუმენტი მოისმენთ თურმე დღევანდელი ინდექსი და დაწინაურება თუნდაც იმ 4 პოზიციით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აქ ამ რეიტინგებში საერთოდ მინდა ჩვენ მაყურებელმა იცოდეს ერთ წელიწადში ერთ-ერთ ქვეყანა ვერ დაწინაურდება 20 და 30 პოზიციით, ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. იმიტომ ეს არის რაღაც უწყვეტი პროცესი, რომელიც წლებს მოიცავს. აი ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელმა აღნიშნა, რომ დღევანდელი ინდექსი თურმე 11 წლის წინანდელი და უფრო იქეთ გადავიდა აი ამ წლებში აი იმის დამსახურებაა რომ თურმე მიხეილ სააკაშვილი ებრძოდა გამალებით კორუფციას და ახლა 11 წლის თავზე თურმე აისახა ჩვენ ინდექსებში ეს მიღწევა და ისე რომ იცოდეს თქვენმა მაყურებელმა 2022 წლის ინდექსი საქართველოს ქულა შემდეგ კვლევებს ემყარება. ბერტელსმანის ფონდის ტრანსფორმაციის ინდექსი, სოფლიო სამართლის პროექტის კანონის უზენაესობის ინდექსი, Global Insights-ის ქვეყნების რისკის რეიტინგი, Freedom House-ის ტრანზიციული ქვეყნების კვლევა, პროექტი დემოკრატიის ვარიაციები, სოფლიო ეკონომიკური ფორუმის ბიზნესის ხელმძღვანელ პირთა აზრის გამოკითხვა. არ ეს სპეციალურად წავიკითხე, არ შემაწყვეტინოთ, ეს შეგნებულად წავიკითხე, სწორედ ამ ორგანიზაციების საერთო დაკვირვების და კვლევების შედეგებს ეყნობა ხოლმე საერთაშორისო გამჭვირვალეობა. როცა წლიდან წლამდე ამ ინდექსებს აცხადებს. ხვდებით, ეს სამი ყურით მოთრეული თემა კი არ არის და ამას გიგაური ვერანაირად ვერ დაამახინჯებს, როგორც არ უნდა ეცადოს. აგ არ არის თეთრით შავი თეთრზე დაწერილი. ეს არც ქართულოსნებას გამოუგონია, არც ყურით მოთრეული თემა არის, არც შემოგდებული თემა. ლაპარაკოთ ადამიანის თავისუფლების ინდექსზე, სადაც ასევე მნიშვნელოვანი წინსვლა აქვს ქვეყანას, მაგრამ მანამდე აი ეს ქვეყნის მტრობის სერია.
tu șeizleva. Ai dreptul să te bași tocmai. Să ai parlamentist, eurointegrațiști, comitetist, am văzut mare colegi, eila parake, bai mazerom, cuacana, im sahurebs candidat, istatus romasa, progres, de paralel, urece, hodreb smartaven, opoziționere, bita, vici trazeți la parakoben, tavad ganat, schade smartrom, arab, cuacana, arab, progres, eurocomisie, recomandare. Taiți cu toate metodele, dar nu vorbim de cele mai bune. Și aici spunem că anșe ძირგამო მთხრელი მუშაობა ქვეყნის dacă ar câștiga cu șignit, da, așa mă însemne picroberom ქვეყნის გარეთან მოახდენენ შემოტანას ან რაღაც რევოლუციური მღელვარების და იქ აგორებული თემები, რა თქმა უნდა, უნდა გადმომღერდეს მე აირეკლოს აქ საკისებრად საქართველოსში, პოლიტიკურ სპექტში, საზოგადოებაში და ამით შეფრა რაღაცა უარყოფითი მოხდა საზოგადოების ნაცნობრაობას. ამას დიდი ხანია სინქრონში მოქმედებდა. ამას დიდი ხანია აკეთებენ, რა თქმა უნდა, სინქრონიზებული, ორკესტრირებულია ყველაფერი. ისიც ორკესტრირებული ყო რაც დღეს მოხდა, მე ფიქრობ, ამაში ეჭვმებარება. საავადმყოფოში ბატონი სააკაშვილის ჩარტ tuis scena, შემდეგ Kalbatoni Potigas inițiativa ik sagangebo debatebis gamoțhadeba da ase shemdeg, magram ro daubrundet am reitingebs tu sheizleba. Tkvenicit da sazogadoebas moexseneba ro chem kandidat statusi ar mogvanichis. Mogvanichis Euro perspektiva, rats iqo zalyan tsudi. Sakartvelosvisas da Europistvisas, ratkma unda. Magram mianiches Moldovas da mianiches Ukrainas. Ai acho mak ekha me tsamoghebuli da tken es gamoatskhadet kidevats adgilebs 15-16 adgils khobis khob Ukrainas. Ager sakart unda meore ratingzets ro visaubrut es aris adamianis tavisvlobis indeksi romsats aseve da 23 pozitsiaze 165 kveqnidan da amasats zalyan autoritetuli organizatsiebi atareben es aris Pfizer-is institut da Katonis instituti. Ai ak 43 adgilzia sakart 99 ადგილზეა უკრაინა და 99 ადგილზეა მოლდოვა. მოლდოვას და უკრაინას ანიჭებენ კანდიდატის სტატუსზე, საქართველოს უარსეუნებენ კანდიდატის სტატუსზე. ესეც ჩვენ მოვიფიქრეთ და ჩვენ გამოვიგონათ ეს ყველაფერი და აგერ არის ყველაფერი და ჩამოთვლილია რომელ და რა ქვეყნებს უსწრებთ. მთელ აღმოსავლეთ ევროპას, ამ რეგიონზე აღარ საუბრობ, ცენტრალურ აზიაზე აღარ საუბრობ, თითქმის 10 წევრი ევროკავშირის და ნატოსი ჩვენს უკან არის ადამიანის თავისუფლების ინდექსში და ეს ინდექსი სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვან აგრეგატებს და რეიტინგებს ეფუძნება და აი შემიძლია ორზე გითხრათ სულ ეს რეიტინგის აგრეგატებიდან აღსანიშნავია სასამართლოს მიუკერძოლობის ინდიკატორი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს როცა ჩვენ სულ გვაძახებენ რომ აი სახელმწიფო უხეშადერება სასამართლო საქმეებში და სასამართლო არ არის დამოუკიდებელი სადაც საქართველოს გაუსრო სოფლიოს და ევროპის ბევრ მოწინავე ქვეყანას იტალიას საბერძნეთს სლოვაკეთს უნგრეთს რუმინეთს ხორვატიას საბერძნეთს აგრეთვე ჩრდილოეთ მაკედონიას მონტენეგროს უკრაინას მოლდოვას და ყველა მეზობელ ქვეყანას ასევე რა შეეხება სასამართლოს დამოუკიდებლობის ინდიკატორს აქ საქართველოს უკეთესი შედეგი აჩვენა ვიდრე უნგრეთმა, პოლონეთმა, უკრაინამ, მოლდოვა და საქართველოს ყველა მეზობელმა ქვეყანამ. მოდი ვისაუბროთ სასამართლოზე, მთავარი ბრალდება და დღევანდელ პროცესზე. მთავარი ბრალდება, რასაც ბოლო პერიოდში ოცნების მისამართით აყენებენ. თუ ჩვენ სასამართლო საქმიანობაში საიდან ეს ინდექსები? რომ სასამართლო არის მეკერძოებული და სააკაშვილის პროცესი არის ამის ნათელი დასტური, ეს არის თქვენი მთავარი ოპონენტი პარტიის ზავლი. რატო არ ჩასეს რეიტინგში და კვლევაში? Is mat kitxet darbashi ra shem. Ara, ma interesis rato. Ara chexeba am tavar bravdebas ra gakt amaze pasuxi da dghevadeli sasamartlo protsesis ro sheaphasot tken daiqet tumsa shemdeg isev indekse gaagzelat. Kho, indekse gaagzelen imito ro dagvesrulebona amaze saubare me ar gaurbivar saakashvilis temaze saubars. Avitsi ra gitkhrat dghes tsak tkentar modiodi. Batoni Zelenskis interviu წავიკითხე თუ გამოსვლა და სადაც მან სურათები დღევანდელი პროცესიდან ჩვენა საზოგადოებას მეც რამდენი სურათი შემიძლია პირადად ბატონ ზელენსკის გაუგზავნო სააკაშვილის მიერ დახოცილი და ნაწამები ხალხის თქვენთანაც მოყვანილია სურათები უამრავი რამე შემიძლია გაუგზავნო მაგრამ შეაყარა კიდე სერცვი სხვათაშორის ბატონ ზელენსკის უნდა ეფიქრა, როცა ეკონომიკური საბჭოს დივნად ნიშნავდა კრიმინალს, ძებნილს საქართველოში, ადამიანის მკვლელების მფარველს და ადამიანის მწამებელს, ვალერი გელაშვილს გულისხმობ, მიტინგების დარმბევს, არჩევნების გამყალბებელს.
terorist roa uțcob da tauis xals tsxratlis manzilze sanamde nishnavden magal tanamdeobebze mashin unda epikrat chven zvirpas ukrainel kolegebs ermakebs da sxoebs moțițebit homshi arian daundobel tertan da ketsvikhri mati gmirobis tsinashe magram simartle unda itkvas Ai să ești tutit, ești tutit, da, ce ai ești tutit. Ce ai năgat să ai nici moțile cu tăubers, ce guacuies. Mi-a rămas ce ceul, am trecut cu tăubers. Da, vera o inver mai zulebs. Ai nici moțile cu tăuela paraco, nebismiera damians. Ce am tu să autoritate pe arar sebops, carda, ce mi, auzi, ojachisa, ce gmertisa, samșoblusi, uperole scolisa. Arar sebops cu autoritate pe. Roța erți meurz de mesa, mese hebian. Pașii mei vreau să obrăm pe niște mochile. Cui da armi să obrăia? Arauistar. Cât suer mă mahrăuine pe. Noctoi beit. Rama gali tribuni da narudna mi prealon. Să acasuli surate pe. Întoarce răgătas. Ac sazguari. Sazguari. Dacă mai ai stulat, uagep asuc simsit cu amze. Rasa ce xat cu ane terșu să obrăm. Magra bei. Amit chance rogurt sus să mătul. Amit oba mătul. Me. Şemizle ertiram e gîtchel. Întoarcem. Am adamian. Ma pati mar ma să acasuma. Tavi unda gane bus tui daziane bus. Dai morcilos, psihis șinaganaces, machoris, întorus pati Maria, tu e bit. Pati Maria, roca, patoni Zelenski, anshua eurocaușeris, zuipasi cioane eurocaușeris, zuipasi cioane colega, parlament gulis, cop, gansa cu trebit. Miguiti teps cioane, da sakatolos, tauroba samuna tepsom, gamoușit, sakașul psihidano. Ești guasau, le batone, văd cioane, teli am, ozdatormetic nismanzaze, am gzaze. Europa este engzaze, Euroatlanticuri girebule este engzaze. Ezguas sau letrom, tamna șauem, taurubam gamușos, psihidan, tkven ese ușept, criminale, psihidan, saprangeci, Belgia și șertebul statev și aruci, sadhats, ese, ese șeile, bagamușoan, vința unda i hosis, mehos, hoanaire, Europa, mas sau letrom, tkven, tkven chiar bulismul, tai hai, ai tăci regulebi, schvanairi, schvanairi, htobi, schvanairi, bulebebze, da puțnebuli, da tauri, citromele girebule bare, Anonistina și cu alta anasoria, nișul de barac, minic nebais, țagare și ulic nebais, saca și ulic tu, tu ești nebais, am studiat și tu ești colegem. Magramahla, mi-a spus, ești tu, ești tu, ești tu, ești tu, ești tu, saca și ulic dacă o ebas, parlamentar, eu ghi țagare și ulic, an vine ki treboda, romelim, tarobis, eu, mis dacă o ebas, dar mis gamoșebas. Am ich să sunem, saca tu lus, am jamin de lim taroba, im jamin de lim zganga scoabit. Emocile bag, anus, da samarta, scutebit. Agar am op, am urcăluit da cu etaze. Vin membru subiector, nici nu te sar ce am întoarce. Gawa ne pot cartul am urcăluit milioane met dam cu etis mimcems. La toți scălchi arari am urcăluit marta un naționalul muzrau bisam urcăluit am urcăluit a. Da sam ce dau tchermeti cartul eu sunt urcăluit am urcăluit agarari. Cum am urcăluit? Am urcăluit. Deci tuti. Ce nu? Vem urcile bit. Anum de blubaz a sacartolos constituțias. Da ei că natalitare gazerili. Cum să arsebobi zilita de principii? Dar amuză verga da uchoiut, vera nairat. Tavari, mesiji ahlari, strom saakashvili humanitarul motivit unde gavide saakartul. Mă verga da uchoiut, mas ara humanitarul de cceva, aksaj gelis națiului. Mă verga da uchoiut, mă verga da uchoiut, mă verga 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 uchoiut, VIP palata și greț o debuși, u cați rau jargonze. Tane uleba, auzar mazari, sau am tropos ruliat, s-a mai ținut personal. I ca advocate, ojahis se urebi, s-a cobis cetanis, problema arari, amanatis mitebis problema arari, cabela nairi sa șoale bar, se magram, tavari argumente, ce am văzut, am adamia să verm curna lobei sa cartolul. Are risit ruie, Arunda trumul curnalom, mega, e n-am ostrabulat cu acal, butonul m-a nadirat, m-a gonit cu eneterșiro. Sau un tropos, interesul, gamul jartelde. Pacientul, eu, eți n-am dat gamul, mi-s interesul, gamul jartelde bulei, hosoda. Ragau, a ketot, e hačuen, raundat, knat.
ai găsit chebit. Tot când scuam cu mine, măcar la chebit, chiar când gulțmenat sau bro. Te gândi? Da, când se gândește, Matalia, ce gulțmi, celica de nașevaria. Gulțmenat tu sau? Ibeton, celica de nașevaria. Ei, Gavi da, Matalia, celica de nașevaria. De gulțmi s-o iscu deba, magram. Pact iaroma, îmi mai sunt o nașicle bise procese aris asaculie, că amas xoqela xedaut. Calbaton mă nădire zim, rast cu atunci gai xenet, alorajdet ce gai xenet, magram. Pact iarom, tu idaziane berasă tu cine abut. Ești bătii mari agrzele, psam tu idaziane. Bas xo ac sad me gamu savali, xo unda moi nxos. Cun gawa că te tuhala pisu, amadamianis, jamtelo bar. Atca unda mi-ți sîi tot xule. Ixos uzun copili, datsuli. Garantire bude tătșule. Am să găsesc tev scuza, scuza pentru că găsesc tev. Am istorie, justiție, ministru da, penitenciar, sistemul de găsesc tev. Strat când unda, ekim tai, corpus, eu mă lăs cu alpiciura, tehla amadamias, ulizan coronados. Ho, îi gări samot copoși. Este gări saput zuli. Am istorie, mi-i samot copoși ichos. Ho, samot copoși are naot copi adamiane. Bi anu, masunda un coronador. Da adamiani, tu îți dai cine băs, etceva, covalt giurat, absoluturat covalt giurat. Da, am tăuit simt gomare obi, dar așa n-ți ajută. Struliat cu e canas. Ți-ai bine, dragă, obi dure băși, var, ce ne clar. Ia, cu e vârste ne. Da, să zgomarit să slui, cum avari mod xona. Poți să zgomarit, dar să cartușii vrem curna. Mă echla, roa mă cu aci iarăși, ce arim zeri. Nu vreau dăgi șoate, echla, gama găsăm nu tici tici. Nu am avut cu niște cooperatori. Ara, ara, nu am avut cu niște cooperatori. Ara, ara, nu am avut cu niște cooperatori. Și unde cu toate, atunci unde, da, da, ma că sume, să aștept să spun, și să dăm însăt gama ieșe nebs canos, mama tău să apăti mărește, dar uite că și mșilo băs, da, uite că și mșilo, și mșilo pe erti tu sami tu erti celi, ori celi sami celi, dar na, e cât trebuie, tra, era, igive, naierat, cum se uzliat, schrata si apăti mări caus dres, ce e pe intensiv sistemași, igive naierat, cum se uzliat, schva apăti mări mat zgâge tu ses, te igive xas da adges. Ar ari damnașavi Saakashvili. Ak ce am ocalit? Saakashvili, ro damnașavi, amazi ucoe. Ara, es, amazi ucoe, agar suar copen, mista momagel, visi, drogur gecadreba, drogur gecadreba, ta akavar, cuen șetah mebuli, magazorul Saakashvili damnașavi. Aba kitre, terti, verti, circis mascara roa irci, se habarte istaj domaret, habe ișul ați odebuli. Kitre, taba mas. Kitre, mas, aba, vinari Saakashvili. Garbi aman, dețeam aman, gabab aman, ațam aman, baulba mițaman, virame, aba kit heterti, maas mistana gundeleps, vinmem, rame, rame, patara, iot isodenat, sodotu moinania, tot cuaro ai miucare, sadrat, virața scheli dau aparet, virața se toali dau hucet, magasa țaram bobe, nara, da izim dumare, moțumebi, minț mașini, ce-mi tai tot parlamentul, mușa opta. Aim ți-a lepsi. Ici nu prodidi dam nașaul de biarian. Vidre ușoalu axurul bebim dam nașaul. Îți menoc itchut. Întoru ici nu cred să am kezeblebi. Am catastrofis rătca cartoloșic te boda. Xte biet. Da e chiar omul dator. Raga tare. Da mici amigo acum mi-a caro. Namas cu adapers. Meșe mizliac. Ide sădgat. Rătca. Ce tu absolut rătca. Arma udgenelia. Raga tis gamo. Ai răgătcea scut cu atât că iba tonul ai răgătcea ze dau picre dau cu aro modi ai răgătcea ise șevicri bota dau la barcotrom cam un aход compromisi cam un aход magram iti ce dar iac zahlista udamar xule roata tviton anat gureb da Saakashvili nabici nabici politicul opoziția sam cu canasii da gab arta xasrulia opoziția gashishula cu cana Gașișla, politicurat, ai strulli am să-ți cusuși lobit. Dar ardat ova, arcepti politicul urzala, vistana ce e leboda. Iuti s-o de nabă compromise sau bare. Aman gamoițuia, soratoria ta stormețe pe 1 octombrie. Aman mi-i cuara, macioris, așel mehșel, bă, tu dar tu la tu sti. Aman mi-i cuara, macioris, sihis carta, tu abit. Ai am tavgasulobam, auazacobam, tavașue budobam, heli suplebași, ucan mu uhedauat. Tu abit, da e clar. Tau să asagem, s-o gurt, scuerpli, dar este cu ei nabutro, da, da, stură bulia, ma graba mi dit, s-a sa marton ghe tahme, da, da, stură. Aba ma gărt, ithet, anmis, tana moazreps, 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 Naționalul Mudrobă, Hirsie, Tauș Domaris, Rațcaus.
Arts meti da arts naklebi. Qovltus ghirsi iqo. Ghirsi iqo Saakashvilis. Ghirsi iqo Melias, ghirsi ari. Protsesis gagzelebas rogore elobebi. Tis aris saintereso. Mertavshidobashi moaqaro. Imitoro gasagebia ro Khabeishvilis ukadgan Kezerashvili, Merabishvili, Merabishvuma Vardebis revolutsiis tslis tavze da anusa revolutsia oriits moxtebao. Me viwaraude. Ar uite să tăcui netereb și tu, tăcui colegii tăi interviuri și rom am procesat că am egrețo de bol și da partidul arceuneps, ca im voi gheb da arceuneps și auzi lupt Khabeishvili, mi toro mazurk sumagreps Ioane Merabishvili. Surksu Magrebs, Kezereshvili, tavisi ganusazrueli. Merabishvilis revanshis. Ganusazrueli, Pinasori, sašvelebit. Ra tkma unda, me vpikrop rom realuri tavshdomari am partiis dres ari Ioane Merabishvili. Verga usor, simartle stavi. Parlament și procese. Verga procese. Verga da la hese, rubicone am, tanașaulis, aghiarebis, sodis monaniebis. Da, es uzar mazar. Tu ești tata adeus, adeus mas, mat. Tu ești. S-a dat. Am zis că se arunde ca o acțiune. Rața runda arhion situația în Cuecanași. Ubrau ce în Suagamo sau Oleare, pasul cu zgâbul după. Ce în Cuecanași? Cuecanași partoze, orieta s-o zdau, tăcnam de am Cuecanași, arcione bi. Arcetar de ba, hrago, guismeni, era, ce ni oponente bi, mati gulis gasa hetka tuambo, ara uitare arcione bi, zmebuda de ba, arcetar de ba. Cearta de ba, octombrie, stoși, pobrzantit, da, șendec sadet cueni, pedi. Am arceuneps. Și cam de vin rogor miua, am asat ce dau în hat. Ce ni uahlos, ce gmari, tormete bucute și suleba. Coala pe scaua, ca te-ai mistuit, rom, tormete bucute și sule, sa ha hodam soleț. Au irciut, ta coala schua, uncute ce sule. Știi dimat loba. Erti puncte, romeli țari, pirueli. Nu știu loba, ne sare polarizații stați leva, am așa ceva, ori. Sami, huti, ati, oci, mutamaši. Cal kerzat, marto, ce n-am să vă vedem. Madlova, ghia, țagareșul. Madlova, ghia, suim și dobebit.